ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტოს საქართველო იმერეთის რეგიონული ჰაბის ცნობადობის გაზრდის მიზნით დაინტერესებულ მხარეებს შეხვდა. პროექტის პრეზენტაციას ზესტაფონში საზოგადოებრივი ორგანიზაციების, თვითმმართველობის, მედია ბიზნესის სექტორის წარმომადგენლები და სამოქალაქო ლიდერები შეხვდნენ. მონაწილეებმა მიიღეს ინფორმაცია ჰაბის როლსა და ფუნქციაზე პროექტის სამომავლო გეგმებსა და იმ სავარაუდო სარგებელზე, რომელსაც ზოგადად მუნიციპალიტეტის სამოქალაქო საზოგადოება მიიღებს. Тем შემთხვევაში რეგიონულ ჰაბს წარმოადგენს ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველო და ჩვენ დღევანდელი შეხვედრის მონაწილეებს გავაცანით თუ მომდევნო 3 წლის განმავლობაში კონკრეტულად რა აქტივებს და რა საქმიანობებს თავაზობთ მათ და რა კონკრეტული სარგებელი შეიძლება მიიღოს თითოეულმა მათგანმა. 3 წლის განმავლობაში ვაპირებთ რომ აქტიურად ვიმუშაოთ ზესტაფონის მუნიციპალიტეტში და ხელი შევუწყოთ სამოქალაქო საზოგადოებრივი ინიციატივების განხორციელებას და სამოქალაქო ორგანიზაციების უფრო მეტად გააქტიურებას. იმერეთის რეგიონული ჰაბის კოორდინატორის თქმით, მომდევნო 3 წლის განმავლობაში ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ათეულობით სხვადასხვა სახის აქტივობა განხორციელდება და გაიცემა გრანტები, რაც ჯამში 7-20000 ევროს ღირებულების იქნება. აქტივები ძირითადად მოიცავს სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების აქტორების უნარჩვევების გაძლიერებას, მათი ჩართულობა სხვადასხვა ტრენინგებში, სემინარებში, კონფერენციებში თუ ვორქშოპებში, ასევე სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების ერთობლივი ინიციატივების ჩართულობას, მედია ორგანიზაციებისათვის გარკვეული ტიპის კონკურსების, ონლაინ სწავლების კურსის, ასევე ახალგაზრდებისათვის არის საკმაოდ საინტერესო ინიციატივები, იგივე საუნივერსიტეტო სასწავლო კურსი, ასევე ონლაინ სასწავლო კურსი და ახალი მოხალისეობრივი პორტალის შესახებ ცნობიერების გაზრდა, რომელიც არის www.timerepublic.g. მიღებული ინფორმაციაზე დაყრდნობით რეგიონის სამოქალაქო სექტორთან ეფექტურ კომუნიკაციასა და სამომავლო ურთიერთთანამშრომლობის სტრატეგიაზე გაცვლილი გრძელვადიანი პროექტი შეხვედრის მონაწილეებმა მესამე სექტორის გააქტიურების მიზნით წინ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასეს. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რადგან ჩვენ მოწერილი გვხელი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, რაც გარკვეულ ვალდებულებებს გვაკისრებს ამ კუთხით და იმედია, რომ თანდათან ადგილობრივი მერიის, ადგილობრივი საკრებულოს ინიციატივებით მოხდება ადგილობრივი სამოქალაქო სექტორების, სამოქალაქო საზოგადოების გააქტიურება და მთლიანობაში მივიღებთ კარგ პროდუქტს, რასაც გათვითცნობიერებული საზოგადოება და გაკეთებული საქმე ქვია. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, არის გრძელვადიანი პროექტი და რომლის მთავარი იდეა, აზრი, მიზანი არის, რომ ხელისუფლების თანამონაწილეობით, აქტიური ჩართულობით, ერთხრი მეორე მხრივ სამოქალაქო საზოგადოების მაქსიმალური აქტიურობით განხორციელდეს ჩვენი რაიონებისათვის და ქვეყნისათვის საჭირო ძალიან საინტერესო ღონისძიებები, მათ შორის განათლების მიმართ, საზოგადოებრივი განათლების მიმართულებით, მათ შორის კონკრეტული პროექტები, კონკრეტული პრობლემების გადასაწყვეტად. ღონისძიებას ორგანიზება ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველომ გაუწია. პრეზენტაცია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის პროექტის ფარგლებში მოეწყო. აღსანიშნავია, რომ პროექტი დაფინანსებული ევროკავშირისა და გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ფედერალური სამინისტროს მიერ. მისი საერთო ბიუჯეტი 5 მილიონ ევროზე მეტია. პროექტს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით ახორციელებს.